დღენი გამოხდეს მეგული უფროე დამწვეს კვლა ალთა. ვეღარ უჭრედი ლაშქართა მინდორს თამაშად მავალთა, დარბაზს ვერ მივე მკურნალთა დამიწყეს მოსვლა მრავალთა, მაშინ დავიწყ გარდახდა სოფლისა ლხინთა დავალთა. მათ ვერა მარგეს მეგულსა ბინდი დამეცა ბნელისა, სხვამან ვერავინ შემატყო დება ცეცხლსა ცხელისა, სისხლი დამწამეს მეფემან ბრძანა გახსნივა ხელისა, გავიხსენ ფარვად პატიჟთა არ ვისგან საეჭველისა. ხელგახსნილი სევდიანი საწოლს ვიყავ თავის წინა, ჩემი მონა შემოვიდა შევხედენ თუ თქვას რა ძინა, მონაო ასმათისი შემოყვანა უთხარ შინა, გულსა შინა დაუძახე რამ პოვავ ანუ ვინა. მონამან წიგნი მომართვა მე წავიკითხე ნებასა, წიგნსა შევატყვე ლამობ და შეყვრისა მოსწრაფებასა, პასუხად გავეც ჟამია მართალ ხარ გაკურებასა, მოვალ თუ მიხმობ მე ნუ მეჭ მოსვლისა დაზარებასა. გულსა ვარქვი თუ ლახვარნი ეგევით დაგაღონებენ, ამირ ბარი ვარ ხელმწიფე სულად ინდონი მომონებენ, აზრად შეიქმან საქმეს 1000 ჯერ შეაწონებენ, თუ შეიგებენ მე მათთა არეთ არ მარონებენ. კაცი მოვიდა მეფისას წასწვა ამბისას მინება, მოყვანა უთხარ ერძნა ქმნასა სისხლსა დინება, მე ვკადრე ხელი გავიხსენ დამიწყო მოჯობინება, წინაშე მოვალ ამისთვის კვლავ უფრო მართებს ხინება. დარბაზს მივე მეფე ბრძანებს ამის მეტსა ნუ იქმ აბა, ცხენსა შემსა უკაპარჭო წელთა არა არ შემაბა, შეჯდა ქორნი მოუტივნა დურაჯები და ინაბა, მშვილდოსანნი გასა განნა იტყოდიან შაბაშაბა. შინა დავსხედით ნადიმად მას დღესა მინდორს რებულნი, მომღერალნი და მუტრიბნი არ იყვნენ სულ დაღებულნი, მეფემან გასცნა მრავალნი თვალნი ღარიბად ქებულნი, აუსებელნი არ დარჩეს მას დღესა მათნი ხლებული. ვეცდებოდი არ ამცალდა სევდესაგან თავის კრძალვად, ვიგონებდი ცეცხლი უფრო მედებოდა გულსა ალვად, ჩემნი სწორნი წავიტანენ ჩემსა დავჯემ თქვიან ალვად, შევქმენ სმა და ნადიმობა პატიჟთა და ჭირთა მალვად. მოლარემან შინაურმან ყურსა მითხრა ნაუბარი, ქალი ვინმე იკითხასო ინახვისაა ამირბარი, ზეწერითა მოუბურას პირი ბრძენთა საქებარი, ვარქვი საწოლს წაიყვანე ჩემგან არის ნახმობარი. ავდექ მსხდომნი ნადიმობა დაიმზადნე სასაყრელად, შართე უთხარ ნუ აზგებით მოვა ხანსა დაუძმელად, გამოვედა საწოლს შევე მონა მოდგა კარსა მცველად, გული მივეც თმობა ქნათა აუგისა საკრძალვად. კარსა შევდე ქალი წინა მომეგება თაყვანისმცა, მითხრა მოსვლას თქვენ წინაშე კურთხეულს ვინცა ღირს მცა, გამიკვირდა მიჯნურისა თაყვანება ექმნა ვისმცა, თქვი არ იცი საშიკობა თუმც იცოდა წყნარად ზისცა. შევე დავჯე ტახტსა ზედა ქალი მოდგა ნოხთა პირსა, ჩემს ახლოს დასაჯდომლად თავი მისი არ აღირსა, ვარქვი მანდ რა დააზი შენთვის სიყვარული ჩემი გჭირსა, მან პასუხი არ მითხრა ჩემთვის გვანდა სიტყვა ძვირსა. მითხრა დღე გესირცხვილად მედების გულსა ალობა, გგონია ჩემგან წინაშე მაგისტვის მომავალობა, მაგრა აწმიდებს იმედსა შენგან ცდისაღა მალობა, ამას თუ ღირს ვარ ვერ იტყვი მაკლია ღვთისა წყალობა. ადგა მითხრა თქვენს კრძალვასა ჩემთვის ცნობა უბნევია, ნუ მეჭ რაცა პატრონისა ბრძანებასა უთქმევია, ეზო მდიდსა შემართებად გულსა მისსა უთნევია, ამან წიგნან გაგაგონოს ჩემთვის ვისმცა უქმნევია.